პატარა ბავშვები დიდი მიღწევებით. ნიტა ლომიძის წარმატებები ტანვარჯიშში, როლები თეატრში და ახლა უკვე დიდ კინოშიც. არიცი რომელი ავიჩე ბალეტი თუ ეს მსახიობო ვარ. და ორივე ერთად არ გამოვა, როგორ ფიქრობთ? სანდრო სიდამონიძის წარმატებული გამოსვლა კერნეგი ჰოლსა და ბრიტანეთის პრემიერის რეზიდენციაში. 6 საათს ვარჯიშობთ დღის განმავლობაში და ამას ნებაყოფლობით აკეთებთ. არამედე არ გაძალებ. ორი ტანვარჯიშის სალომე იმედის მომცემი შედეგებით მსოფლიო ასპარესზე. გადაცემა სპიკერის ბავშვების გასაოცარი ორატორული გამოსვლები თემაზე ცხოვრება მშვენიერია. ქეთათო და ნანა ჩარკვიანები ორწლიანი განშორების შემდეგ ერთად რუბრიკაში ჩემთან ჩაიზე. ყოველ ახალ წელს მივდიოდით ქეთი მეუასთან და ამიყვანე სცენაზე და მომღერე ქეთისთან. რა თქმა უნდა ძალიან კარგად მომღერე. ეგრე უნდა. კვირას საღამოს 9 საათს ნახეთ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია.